ვარდისფერი ოქტომბრის მთავარი არსი არის ის, რომ მოსახლეობაში რაც შეიძლება მეტად გავავრცელოთ ინფორმაცია ძუძუს კიბოს შესახებ, პრევენციული ღონისძიებების შესახებ, ასევე სკრინინგის შესახებ, რომელიც უზრუნველყოფს დაავადების ადრეულ ეტაპზე გამოვლენას და შემდეგ უფრო მარტივია ამ შემთხვევაში მართვა დიაგნოზის. ასევე ჩვენ ყოველთვის გვერდში უდგევართ პაციენტებს, რომლებიც ამ დიაგნოზით გადიან მკურნალობას და კიდევ ერთხელ ვახსენებთ მოსახლეობას, რომ ადრეული გამოვლენა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის ინარჩუნებს სიცოცხლეს. Რამდენად მნიშვნელოვანი ადრეული დიაგნოსტიკა, თუ შეგვიძლია გარკვეულწილად პროცენტულად ვისაუბროთ, რამდენ შემთხვევაში შეიძლება, რომ ეს არ დასრულდეს ფატალურად, თუ ადრეული დიაგნოსტიკა მოხდება ამ დაავადების? სკრინინგის არსი არის ზუსტად ის, რომ რაც შეიძლება ნაადრევად გამოვლინდეს ეს დაავადება. ზუსტად მესამე და მეოთხე სტადიაში გამოვლენა გვინდა, რომ გადმოვიტანოთ, ანუ გავზარდოთ უფრო მეტად პირველ და მეორე სტადიაში გამოვლენისკენ გადმოვიტანოთ ეს მაჩვენებლები. ასევე ძუძუს კიბოს შემთხვევაში ჩვენი სამიზნე, სკრინინგის სამიზნე არის ეგრეთ წოდებული ნულოვანი სტადია, რომლის აღმოჩენის შემთხვევაშიც პრაქტიკულად ძალიან დიდ პროცენტში სრულ გამოჯანმრთელებას ვიღებთ, პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანს ვიღებთ. და რა თქმა უნდა, რაც უფრო ადრეული სტადიაა გამოვლენის, მით უფრო მეტია გამოჯანსაღების და ასევე ცხოვრების ხარისხის უკეთესი პერსპექტივა ამ მხრივ. სტატისტიკურად დაახლოებით 50%-ია მესამე მეოთხე სტადიაზე გამოვლენა და ეს მაჩვენებელი თანდათან მცირდება, რა თქმა უნდა, ადრე უფრო მეტი იყო სკრინინგის დანერგვასთან ერთად ეს მაჩვენებელი მცირდება, ანუ იზრდება ადრეულ ეტაპზე გამოვლენა, რაც უფრო მარტივად შემდეგ მარტივად მართვის საშუალებას გვაძლევს ამ დაავადების. ზოგადად რამდენად პრობლემურია საქართველოს მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ ეს დაავადება ჩვენი ქვეყნისთვის, მაგალითად დაახლოებით წელიწადში რამდენი ადამიანი ავადდება ძუძუს კიბოთ? ძუძუს კიბო შედის ავთვისებიანი ახალწარმონაქმნების ხუთეულში, მას პირველი ადგილი უჭირავს ქალებში და წელიწადში დაახლოებით 1650-ზე მეტი ახალი შემთხვევა ლინდება. აქედან გამომდინარე პრობლემა ნამდვილად სერიოზულია და მასთან გამკლავების, ასე ვთქვათ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ზუსტად აი სკრინინგული პროგრამები, რაზეც საუბრობთ. თქვენ ახსენეთ, რომ შემცირდა მესამე მეოთხე სტადიაში გამოვლენის შემთხვევები სკრინინგიდან გამომდინარე, ნიშნავს თუ არა ეს, რომ ცნობიერება გაიზარდა და სულ უფრო მეტი ქალი მიმართავს სკრინინგ ცენტრს იმისთვის, რომ ადრეული პრევენცია მოახდინოს ამ დაავადების? როგორია თქვენი დაკვირვება? დიახ, სკრინინგის როლი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით. ადრე თუ მოცვა აი ამ მიზნობრივი მოსახლეობის მოცვის მაჩვენებელი იყო დაახლოებით 8%, 9%, ახლა თბილისში ეს 28%-მდე ასული, რეგიონებში დაბალია მაინც ჯერჯერობით მოცვის მაჩვენებელი, თუმცა ყოველწლიურად იზრდება და რაც რისი ერთ-ერთი ასე ვთქვათ მიზეზიც არის აი ზუსტად ეს ცნობიერების კუთხით ძალიან დიდი ბევრი ღონისძიების ჩატარება ცნობიერების ამაღლების კუთხით. აუცილებლად მინდა გკითხოთ კრიტერიუმები, ვინც ახლა გვიყურებს და ვინც არ იცის ვთქვათ ამის შესახებ, რა საკიდან უნდა დაიწყოს ქალმა სკრინინგის გაკეთება და რეკომენდაციები როგორი არის? რამდენ ხანში ერთხელ და ასე შემდეგ. ძუძუს კიბოს სკრინინგი ტარდება ყოველ 2 წელიწადში ერთხელ 40 წლიდან 70 წლის ჩათვლით ქალბატონებში. საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე ქალბატონი შეიძლება იყოს პროგრამის მოსარგებლე.
им чем тхеваши ту патология гамовлинда вадазе адреше იძლება დაიბარონ ქალბატონები 6 თვეში 1 წელში ეგრეთ წოდებული ფოლოუაპი ქვია ამას თუმცა ესეც პროგრამით მიერ არის დაფინანსებული და არ უწევს მოქალაქეს ამ თანხის გადახდა ანუ სრულიად უფასოა სკრინინგი შესაბამის ასაკობრივ კატეგორიებში და შესაბამისი რაუნდების მიხედვით ნიშნავს თუ არა ეს იმას რომ 40 წლიდან იზრდება ძუძუს კიბოთი დაავადების შანსი აი ყველაზე პრობლემური ასაკი თუ შეიძლება ესეთი ტერმინით რომ აღნიშნოთ რომელია ნამდვილად ასეა ძუძუს კიბო ასაკთან ერთად იმატებს მისი გამოვლენის შანსი ასაკ სპეციფიური ინციდენტობა მატულობს 65-დან 79 წლის ასაკობრივ კატეგორიაში უფრო მეტია გამოვლენის მაჩვენებელი ამიტომ ზუსტად ეს ეს ასაკი არის მოქცეული სკრინინგის ასაკობრივ ჯგუფში და მათ ქალებს შეუძლიათ აი ამ ასაკობრივ ჯგუფში განსაკუთრებით მიმართონ პროგრამას თუმცა 40 წლიდან მათ შეუძლიათ ისარგებლონ პროგრამით გათვალისწინებული სერვისები. ხშირად არის საუბარი თვითშემოწმებაზე სახლის პირობებში. რას უნდა მიაქციონ ქალებმა ყურადღება იქამდე სანამ სკრინინგ ცენტრს მიმართავენ თუნდაც აი 2 წლის განმავლობაში თუ არის მნიშვნელოვანი რომ მუდმივად თვითშემოწმება ჩაიტარონ სახლის პირობებში. Რა სიმპტომები შეიძლება გამოვლინდეს? Პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ თუ უკვე სიმპტომები არსებობს, ეს ცოტა უფრო შორს წასული სიტუაცია, ამიტომ ვიდრე ჩვენ სიმპტომებს შევამჩნევთ, მანამ უნდა მიმართოთ სკრინინგ ცენტრს. Თუმცა, რა თქმა უნდა, ეს თვითგასინჯვის პროცედურის ჩატარება მნიშვნელოვანია. ძუძუს კიბოს შემთხვევაში შეიძლება იყოს მოსინჯული ძუძუში გარკვეული წარმონაქმნი, რომელიც აქვე მინდა დავძინონ, რომ ყოველთვის კიბოს არ ნიშნავს, ამიტომ ექიმ სპეციალისტის ასე ვთქვათ, კონსულტაცია ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით. ყურადღება უნდა მიექცეს ძუძუს თავის ჩაბრუნება, თრილის ჩაბრუნებას, სიწითლე, შეიძლება გამონადენი იყოს თრილიდან და აი ეს სიმპტომები, კანის გარქოვანება გარკვეულწილად, ფორთოხლისებრი კანი ეს ეგრეთ წოდებული, ყველა ეს სიმპტომი მიუთითებს ძუძუს კიბოზე, თუმცა მე მინდა მოუწოდო მოსახლეობას და ქალბატონებს, რომ ვიდრე რაიმე შეაწუხებთ, ვიდრე რაიმე სიმპტომი გამოუვლინდებათ, მანამდე მიმართონ სკრინინგ ცენტრს, რადგანაც სკრინინგი არის ჯამრთელი მოსახლეობის გამოკვლევა და თუ რაიმე ფარულად მიმდინარე პროცესი არსებობს, ადრეულ ეტაპზე მისი გამოვლენა. Ასე რომ სიმპტომებს არ დაველოდოთ და ჩავიტაროთ სკრინინგი, ჯობია.